გამომშვიდობისათვის მადლობთ რომ გვიყურებთ. წინასაარჩევნო გარემო საქართველოში სულ უფრო ხშირად ხდება საერთაშორისო ორგანიზაციების კრიტიკის ობიექტი. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეისა და ეუთოს დელეგაციის განცხადებებს დღეს ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაციის ღია დემოკრატიის კომიტეტის შეფასება მოყვა. საგანგებო ბრიფინგზე ორგანიზაციის წარმომადგენლებმა როგორც ახლა ამბობენ შეშფოთება ორ საკითხთან დაკავშირებით გამოთქვეს. პირველი საარჩევნო სიასთან დაკავშირებული პრობლემებია, მეორე კი წინასაარჩევნო პერიოდში გამოვლენილი შერჩევითი სამართალი. მართლ პარტიაში საერთაშორისო ორგანიზაციების კრიტიკულ განცხადებებს ერთის მხრივ არც ისე მძაფრს უწოდებენ, მეორის მხრივ კი ქართული ოცნების და პირადად ბიძინა ივანიშვილის დაქირავებული ლობისტების საქმიანობით ხსნიან. რამდენად სარწმუნოა ლობისტების გავლენა ევროსაბჭოს ან ეუთოს წარმომადგენლებზე თავისთავად სადავო საკითხია. მეორის მხრივ საქართველოში დიდი ხანია ელიან საერთაშორისო საზოგადოების მკაფიო პოზიციას მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. მატრისაში საარჩევნო და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი კახა გახიშვილი. მოგესალმებით. დიდი მადლობა. თქვენ ერთ-ერთი პირველი იყავით, ვინც ამბობდა, რომ ოპოზიცია არ აქტიურობს იმ თვალსაზრისით, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები ჯერჯერობით არ გამოთქვამენ თავის კრიტიკულ დამოკიდებულებას. სამი დღე, სამი კრიტიკული განცხადება სამი ორგანიზაციისგან და ამას დავამატოთ კიდე ამერიკის ყოფილი ელჩი საქართველოში უილიამ კორტნის განცხადება, რომელიც ასევე საკმაოდ კრიტიკული იყო. რაღაცა შეიცვალა, დაიძრა. დაიძრა და ფაქტობრივად ჩანს, რომ რეაქციაც მოყვა ხელისუფლების მხრიდან ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადებიდან რამოდენიმე საათში. ფაქტობრივად ნახეთ აღსრულების დეპარტამენტის განცხადება იმის თაობაზე, რომ გადადეს აღსრულება გაუგებარი ვადით. ფაქტობრივად ეს იმას ნიშნავს და ჩემს განცხადება საფუძვლად ედო ის, რომ მე ვიცი ხელისუფლების ხასიათი, უბრალოდ მას არ აინტერესებს ზოგადად საკუთარი მოსახლეობის აზრი და მას უფრო აინტერესებს რა სიტყვიან მასზე ან რას დაწერენ საერთაშორისო დამკვირვებლები. ამიტომაც ვიძახდი, რომ იქნებ საჭიროა რაღაცნაირი ერთიანი პოზიციებით გააქტიურება, რომ ეს საერთაშორისო ორგანიზაციები უფრო ადრე ყოფილიყვნენ აქ წარმოდგენილი. ახლა წესით ყველაზე კარგი გრძელვადიანი სადამკვირვებლობისი აქვს ეუთოს ოდირს, ვინაიდან დამოუკიდებელი ორგანიზაცია, ამხელა ორგანიზაცია გამოცდილების მქონე და როგორც წესი ასეთი გრძელვადიანი დამკვირვებლები ქვეყანაში ჩამოდიან მაქსიმუმ 6 თვით ადრე, მინიმუმ 2 თვით ადრე. ჩვენ ხედავდით, რომ ფაქტობრივად ერთის მხრივ ხელისუფლება გვიმტკიცებდა, რომ თითქოს და გაუგზავნა მათ მოწვევა, მეორის მხრივ ხედავდით, რომ ისინი არ ჩამოდიოდნენ და ამ დროს ხელისუფლება ყველანაირად იყენებდა სათავისოთ. ახლა პირდაპირ ხედავთ, რომ მთელი სახელმწიფო მანქანა, ყველა სამინისტრო, ყველა დეპარტამენტი მუშაობს ერთი პოლიტიკური მიზნის განსახორციელებლად და ფაქტობრივად იმის უზრუნველსაყოფად, რომ ნაციონალური მოძრაობა დარჩეს სათავეში. ამას ახლა არც საქართველოს პრეზიდენტი არ მალავს ყველა განცხადებაში, ფაქტობრივად ჩანს მისი რიტორიკა, რომ ნებისმიერი ხერხით, ნებისმიერი ბერკეტებით ის უზრუნველყოფს, რომ მთელი სახელმწიფო მანქანის დახმარებით შეინარჩუნონ ძალაუფლება. ამას შეიძლება ამ ასეთი რიტორიკის დაბალანსება შესაძლებელია მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებით, იმიტომ რომ რა დასკვნებია? აი ამ დასკვნებზე იმიტომ რომ მე დავამთავრე ბატონო, იმიტომ რომ ჩვენი ხელისუფლებისთვის მნიშვნელოვანია, რომ შეინარჩუნოს ის ვირტუალური იმიჯი, რომელიც მას აქვს და რომელიც ძალიან ძვირი დაუჭირდა ამის დაქირავებით. კითხოთ, აი ეს განცხადებები რაც გაკეთდა, ხა, მოყვადაგებულ ლენინიზმზე აღარაფერ საერთო მგონი ხამის კომენტირება არ აქვს. ლენინიზმი რას ნიშნავს, ეს რაც გასაგებია. არის თუ არა ეს განცხადებები საკმარისად მკაცრი, ნებოთ საკმარისად კაფიო? ფუ, ეს არის ჩვენი შეშფოთებას გამოთქვა აღშფოთება. არა, ეს უკვე შეშფოთება, აღშფოთება არ არის. ჩვენ გვახსოვს წლების მანძილზე, რომ მხოლოდ შეშფოთება იყო და უკიდურესი შეშფოთება იყო ყველაზე მაქსიმალური. პრინციპში, რო ვთქვათ, ბოლო არჩევნებზე საერთოდ არ მახსოვს მე ასეთი ტიპის განცხადება, მით უმეტეს არჩევნებამდე. იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს სხვადასხვა არჩევნების დროს, როდესაც საბოლოო შეფასების დასკვნაში ერთის მხრივ ეწერა, რომ წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ მეორის მხრივ ძალიან დიდი ჩამონათვალი იყო იმ პრობლემების, რომელიც მათ დააფიქსირეს არჩევნების პერიოდში. თუმცა ითვლებოდა, რომ ეს ჩამონათვალი არ არის. შემდგომში, ვინაიდან ხელისუფლებას აბსოლუტურად კონტროლი აქვს ყველა მედია საშუალებაზე, ხდებოდა პროპაგანდის პირველი აბზაცის, სადაც ეწერა, რომ წინ გადადგმული ნაბიჯია. შემდგომში რეკომენდაციების და პრობლემების შესახებ ყველა ჩუმად იყო და კონფერენციაზე თუ გაიგებდი ან თუ წაიკითხავდი შენ თვითონ კონკრეტული მისიის დასკვნას. ახლა მივიღეთ სხვა სიტუაცია, რომ წინა არჩევნების პერიოდში კენჭისყრის დღემდე უკვე ძალიან მკვეთრი განცხადება გაკეთდა სამი მნიშვნელოვანი ორგანიზაციიდან. ახლა დამეთანხმებით, რომ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა, ეუთო არ არის ის ორგანიზაციები, რომელზეც შეიძლება ვისაუბროთ, რომ ვიღაცა მიყიდა, ხო? აქედან გამომდინარე, კიდე შეიძლება ვიღაცას გაუჩნდეს ეჭვი არასამთავრობო ორგანიზაციასთან დაკავშირებით და ჩვენ გვახსოვს ხელისუფლების პოზიცია
თუმდაც საერთაშორისო ორგანიზაციებთან და Amnesty International იძახიან, ნუ ეს ერთ-ერთი რიგითი არასამთავრობო. ამას ახლა ვეღარ იტყვიან ეუთოზე და ბუნებრივია ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაზე, მაგრამ საპარლამენტო ასამბლეამ სხვადასხვა დაახლოებით 3 თვის წინაც გააკეთა სერიოზული დასკვნა, როდესაც თქვა, რომ საქართველოში არსებული საარჩევნო სისტემა ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას. ახლა პრინციპში ჩვენი ხელისუფლება არ ხეინათ იჯდა და ფიქრობდა, რომ მანამ სანამ არ ვიცი რა ტექნოლოგიებით მოგვარეს ის, რომ ამდენი ხანია საერთაშორისო დამკვირვებლები არ ჩამოსულა. წევარ და გაუგზავნეს შესაბამისი პროცედურების მიხედვით და უბრალოდ გაჭიანურდა თუ როგორ მოხდა არ ვიცი. ის ჩვენ არც ვიცით, ხო, ეს წერილი არ გვინდა. არა, არც გაჩვენებენ, ხო, ჩვენი ხელისუფლების ხასიათში დევს ერთი რამე. 2003 წლამდე, როდესაც ისინი იყვნენ ოპოზიციაში, აბსოლუტურად ყველა დოკუმენტი უნდა ყოფილიყო საჯარო და ითხოვდნენ ამას და ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აბსოლუტურად ყველა დოკუმენტს დაადეს გრიფის საიდუმლო. უბრალოდ არ გეუბნებიან, იგნორირების რეჟიმში არიან, ხო. ის რასაც დღეს გუში და გუშინ წინ აცხადებდნენ საერთაშორისო მისიები, ამაზე ერთი ალბათ 8 თვე აქვს საუბრობთ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობთ საარჩევნო თემატიკაზე. მაგრამ რეაგირება ნოლი. ახლა ამაზეც მინდა გითხოთ. ესეთი კომენტარი გააკეთა მართლმა პარტიამ, რომ ხოთამ განცხადებების საფუძველი ხშირ შემთხვევაში ხდება ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების მიკერძოებული დამოკიდებულება. კი, დებატებში საუბრობენ, რომ ეს ეუთო საპარლამენტო ასამბლეამ ახალგაზრდა იურისტ ასოციაციის წერილებზე გააკეთა დასკვნა. მაგალითად, Amnesty International-ი სხვა არასამთავრობო ორგანიზაციის სახელმწიფო დეპარტამენტი შეერთებული შტატების თურმე მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების დასკვნებზე აკეთებს. ახლა ეს ბუნებრივია, რომ არის უბრალოდ ესეთი ტაქტიკა, რომ თითქოს და ისინი ვერ ამჩნევენ იმას, რაც ხდება, მაგრამ რეალურად თვითონ ყველაზე კარგად იციან რა ამ შეფასებებს რა რეაგირება მოყვება. ხო, ახლა ერთია, როდესაც ვიზუალურად სიმშვიდეს ინარჩუნებენ, მეორეა, როდესაც იციან, რომ თლათ ესე დალაგებულად აღარ აქვს საქმე, როგორც ჰქონდათ. ახლა დღეს, როდესაც საუბარი იმაზეა, რომ აი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დასკვნის საფუძველი არის ლობისტების მუშაობა ივანიშვილის ხრიდან, აქ ორი მომენტია. ერთი მომენტი არის ის, რომ უბრალოდ ბრალდებ ამ ხელო ორგანიზაციას, რომ არ არის კომპეტენტური და საკმარისი ერთი ლობისტური კომპანია, რომელმაც ფაქტობრივად შეუცვალა მას ხედველობა. მეორეა, უბრალოდ არ ვიცი მე, ხა ადასტურებ რას, რომ ადრესშენი ლობისტური საქმიანობით კეთდებოდა კარგი დასკვნები და იცი ეს ტექნოლოგია. ორი მომენტია, ხო, ხო, მე როგორ შეიძლება ჰაერზე ილაპარაკო, ან ნაყიდი ყავდა და ახლა ფიქრობ რომ სხვა სიტყვა და ან მეორეა. ახლა ლობისტებზე როდესაც საუბრობ, საქართველოს თუ სიტყვა დაგიქმნებოთ, რომ სხვათაშორის მე არ ვარ ლობიზმის მომხრე, იმიტომ რომ იმდენად სოფლიო პოლიტიკა იმდენად უკვე გაბინძურდა ამ ლობისტური საქმიანობების, რომ ფაქტობრივად შეუძლებელია თუ არ გაქვს ფული ლობისტური კამპანიის მეშვეობით რაღაც შეხვედრა დანიშნო, შენი აზრი მიიტანო იმ ხელმძღვანელამდე ან იმ პირამდე, რომელთანაც გინდა გასვლა, ხო? აქედან გამომდინარე, ხო, ამას კიდევ ბევრი კორუფციული სხვადასხვა გარიგებებიც უკავშირდება. თქვენ გახსოვთ ალბათ, სერიოზული სკანდალი იყო არჩევნებზე, ამერიკის შეერთებული შტატების ბოლო არჩევნების გულისხმობ პრეზიდენტის, როდესაც ფაქტობრივად ბარაკ ობამამ განცხადება შეიტანა ამერიკის შეერთებული შტატების პროკურატურაში იმასთან დაკავშირებით, რომ მაკეინი და დანარჩენი სენატორები ახორციელებდნენ ლობისტურ საქმიანობას კანონის ყველანაირი დარღვევით, იგივე რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენების და არგენტინის პოლიტიკოსების და სხვადასხვა. ახლა ჩვენი ხელისუფლებისთვის ეს ხერხი ძალიან კარგად ცნობილია და იყენებდნენ ამ ხერხს. ახლა უბრალოდ მათი შეშფოთების საგანი ის არის, რომ გამოჩნდა პიროვნება, რომელსაც შეუძლია ასევე გამოიყენოს ეს ლობისტური კამპანია და არა იმიტომ, რომ რაღაც შეცვალს. აქ საუბარი იმაზეა, რომ უბრალოდ დაუდოს ის რეალური სურათი, რაც არის საქართველოს. რეალურად ხო ხელისუფლებას ყავს თავის ლობისტები? აქ მეორე მომენტია, ხელისუფლებას რო ყავს აქ სახელმწიფო ხარჯებით ამ ადამიანს აქ უკვე არა აქვს მნიშვნელობა, ანუ ადამიანი რომელთანაც ეს ლობისტები მოქმედებენ, ხო, ერთის ხრივ ერთ ხარეს მიაქვს ინფორმაცია, რომელსაც ის თulis თქვა რომ უნდა მიაწოდოს, მეორე ხარეს მიაქვს აქ მეორეა და თქვენ გადაწყვეტილებას ხო ლობისტები არიგებენ, გადაწყვეტილებას თვითონ ეუთოს. რა თქმა უნდა, შეხედეთ ახლა ხელისუფლების რეაქციას, როდესაც ლობისტებზეა საუბარი, რომ ისინი მუშაობენ სახელმწიფოებრივ წინააღმდეგ. ახლა რა შუაშია, თუ ის ხალხი, რომელიც დღეს ამაზე საუბრობს, წლების განმავლობაში 2003 წლამდე მოღვაწეობდნენ არასამთავრობო სექტორში და ყველანაირად საფუძველზე უსაფუძვლოდ ყველანაირ წერილებს უგზავნიდნენ ყოველდღიურ რეჟიმში სახელმწიფო დეპარტამენტს და სხვადასხვა ორგანიზაციებს და ფაქტობრივად იმაზეა, რომ სახელმწიფო და ხელისუფლება ამ შემთხვევაში
თქვათ, ნაციონალური მოძრაობა ერთმანეთ შეერწყა. Არა, შეერწყა კი არა, უკვე ზღვარიც აღარ არსებობს. ევრის თვალსაზრისით. ზღვარი, ზღვარიც აღარ არსებობს ახლა. ფაქტობრივად, როდესაც ის რომ ლობისტი, თქვათ, ან ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაცია აკრიტიკებდეს იმას, რომ თქვათ, ქვეყანაში არ არის თანაბარი საარჩევნო გარემო, ეს ალბათ არ ნიშნავს სახელმწიფოს პირი. რა თქმა უნდა, მეც ასე ვთვლი. მეც ასე ვთვლი, მაგრამ მე აი ეს იმიტომ მოვიყვანე მაგალითად, რომ ეს ხალხი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებში მოღვაწეობდა 2003 წლამდე, არ თვლი და რომ სახელმწიფოებრივი წინააღმდეგ მუშაობდა. მაშინ ახლა სახელმწიფოებრივი ესე. ხო, ну ახლა ყველაფერი ისტორია თუ 2003 წლიდან გადავწერეთ, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ხოთ მასი არ არის, იმიტომ რომ ყველა პერიოდში რაღაც სათავისი პრობლემა იყო, რომელსაც აგვარებდა, ან არა ვერ აგვარებდა ესა თუ ის პოლიტიკური ლიდერი იმ ისტორიულ მონაკვეთში. კარგი, ესე რაღაც. მაგრამ აქ მეორეა, ჩვენ ლობისტური კამპანიების შესახებ როდის გავიგეთ? ჩვენმა ხელისუფლებამ გვითხრა ჩვენ რომ დაკიროებული ყავთ და ლობისტური კამპანია. არა. უბრალოდ 95 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში გამკაცდა სერიოზულად კანონმდებლობა ლობისტურ საქმიანობასთან დაკავშირებით, ვინაიდან ძალიან ბევრი კორუფციული ფაქტი იყო და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გადაწყვიტეს, რომ ძალიან სერიოზული რეგულაციების ქვეშ მოხდა ჩარჩოებში ჩაისვანეს და უბრალოდ დაავალდებულეს ყველა ლობისტური საქმიანობა, ლობისტური კამპანიები, რომ წელიწადში ორჯერ აუცილებლად გამოაქვეყნონ დეტალური ინფორმაცია, ტელეფონის საუბრები, იმეილები იმ პირებთან, ვის ლობირებსაც. იქიდან თუ გავიგეთ, თორე ახლა ჩვენ ამას არავინ არ გვეუბნებოდა, ეს მეორე საკითხია, ხო? ამიტომ, როდესაც დღეს ხელისუფლება საუბრობს იმაზე, რომ ლობისტური საქმიანობა არის ძალიან ცუდი, მაშინ ისმის კითხვა, რატო იყენებდა 2004 წლიდან 2011 წლამდე ისე, რომ არანაირ პრობლემას ამაში ვერ ხედავდა. ჩვენ ხომ ხედავთ, რომ უბრალოდ ხელისუფლების რიტორიკაში და რიტორიკა იცვლება უბრალოდ დროისა და სივრცის შემთხვევაში, შეცვლის შემთხვევაში. ის რაც მათ დროს იყო კარგი, კარგია, როგორც კი ამაზე სხვა საუბრობს, ცუდია. ახლა ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტობრივად აბსოლუტურად ყველანაირად ხელისუფლება იყენებს იმ პროპაგანდას ყველა პოლიტიკური სუბიექტის მიმართ, ყველა ადამიანის მიმართ, ვისაც რაღაც პრობლემა აქვს ამ პრეტენზიაზე. სახელმწიფო პროპაგანდაზე კიდე კითხავთ, ახლა ჯერ კიდე ამ განცხადებას მინდა დავბრუნდე. რატომ გაკეთდა ეს განცხადებები ახლა? ეს ერთმანეთის თანმიმდევრობით. ლობისტებმა იმუშავეს კარგად, თქვათ, ეს ერთი ვარიანტი, თუ უბრალოდ მართლაც აი ამ დღეებში რაღაცა მოხდა ისეთი მნიშვნელოვანი რამოსაც საერთაშორისო ორგანიზაციებს დაანახა, რომ საქართველოსი რაღაცა ისე ვერა. ახლა ლობისტებმა ესე მიყოლებით რატომ? არ ვიცი, მე მგონი ლობისტებს კარგად რომ მემუშაო, ცოტა ადრე გაკეთებოდა ესეთი პრევენციული განცხადებები, იმიტომ რომ ჩვენ დიდი ხანია ვხედავთ, რომ ფაქტობრივად ყველანაირ ზღვარს არის გადასული ის ადმინისტრაციული ბერკეტები და რესურსის გამოყენება ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ნუ როგორც წესი ჩვენი ტიპის ქვეყნებში ისედაც იცის მთელმა საერთაშორისო თანამეგობრობამ, რომ იყენებენ ადმინისტრაციულ რესურსს. აი ჩვენ ხომ არ გვაფასებენ იმ კრიტერიუმებით, რა კრიტერიუმებითაც მაგალითად აფასებენ თავისუფალ სხვა დემოკრატიულ ქვეყანაში არ ჩარჩოებო პროცესს. ჩვენ ჩვენი ჩარჩოები გვაქვს და ამ ჩარჩოს არ უნდა გაცდე. უბრალოდ მათ რომ ნახეს, რომ უბრალოდ აბსოლუტურად ყველანაირად გაცდა იმ ჩარჩოს, რომლის მოლოდინი ისედაც ჰქონდათ, უბრალოდ პრევენციულად გააკეთეს განცხადება და ეს ჩათვალეს საჭიროდ, იმიტომ რომ ნახეს, რომ ჩვენ არჩევნებამდე ასე ნორმალურად ვერ მივალთ. ახლა ერთია, რომ არჩევნები ისედაც შეგიძლია ჩაატარო და ტარდებოდა კომუნისტურ კომუნისტების პერიოდში, მაგრამ ეს ხომ არ იყო არჩევნები. ახლა დღეს, როდესაც ფაქტობრივად ყველაფერი კეთდება ერთი ოპონენტის განდევნის გამო, ყველაფერი კეთდება, რომ მორალურად დაანგრიო მთლიანად მთელი შენი მოწინააღმდეგეები. ამაზეა საუბარი, იმიტომ რომ შემდგომში ამ ხალხს გაუჭირდებოდა არჩევნების შეფასება, იმიტომ რომ არჩევნების შეფასება ხდება არამხოლოდ კონკრეტულ ერთ დღეს, კენჭის ხრის დღეს, არამედ იმიტომაც არის გაყოფილი და იმიტომაც არის საერთაშორისო თანამეგობრობის მთელი მეთოდოლოგია აქ შემოშოვებული, მითუმეტეს ოდირს, ეუთოს ოდირს, როგორ უნდა შეფასდეს არჩევნები. ჩამოდეს შეფასების მისია, შემდგომში მას მოყვება გრძელვადიანი მისია, შემდგომში მოკლევადიანი დამკვირვებლები, ყველა საკუთარ დასკვნას წერს. შემდგომში არჩევნების შემდეგ და კენჭის ხრის პროცედურების შემდეგ, არჩევნების შედეგების შეჯამების შემდეგ, ამ სამი დასკვნიდან ხდება ერთი დიდი დასკვნის მომზადება და გამოქვეყნება, რომელსაც ქვია არჩევნების შედეგების შეფასება კონკრეტული ორგანიზაციის მხრიდან. ახლა ასეთ ვითარებაში, რომ უბრალოდ უკვე ვეღარ მოყვებოდა ვერანაირად ისეთი შეფასებაც კი, რომ ის პირველი აბზაცი მაინც ყოფილიყო, რომ წინ გადადგმული ნაბიჯია ჩანდა. ხო, ყველაფერს აქვს თავისი საზღვარი. ხო, როდესაც უკვე ხედავ, რომ საარჩევნო კამპანია გადადის ომში, როდესაც ხედავ, რომ რიტორიკა გადადის უკვე ფაქტობრივად მტრულ რიტორიკაზე, როდესაც ხედავ, რომ ხელისუფლებამ კვეთრი ზღვარი გააავლო სტენდალის ფერების მიხედვით საზოგადოებაში, როდესაც ხედავ, რომ ეს მკვეთრი ზღვარი ყოველ დღიდან დღემდე უფრო მაგრაიზდება და ფაქტობრივად უფსკლულია საზოგადოებას შორის, ეს ყველაფერი კარგის მომტანი, კარგი. ახლა რა მოხდება თუ კი დასკვნა, რომელსაც ეუთო
ევროსაბჭო, კნებოთ კიდე სხვა ორგანიზაციები წარმოადგენენ თქო არჩევნების შემდეგ. თქო თან დასმაში ეწერება არა ისაც ადრე ეწერა ხოლმე, ანუ იყო რაღაც დარგვევი, მაგრამ ამას გავლენა არ მოუხდენია არჩევნების შედეგებზე. ანუ დაწერო არჩევნები ჩატარდა არა კონკურენტულ გარემოში. ეს არჩევნები არ შეიძლება ჩაითვალოს სამართლიან არჩევნებად, იყო დარგვევი ყოველ რა. ამიტომ ის კარდი არაფერი არ არის. ახლა ერთი აქ ორი მომენტია. ერთი არის სამართლებრივი მომენტი, მეორე არის უკვე დემოკრატიის განვითარების მომენტი. ახლა სამართლებრივად ჩვენი არჩევნების შედეგების შეჯამების გაბატილება შესაძლებელია მხოლოდ სასამართლოს გზით და ამას არც ეუთოს დასკვნა ჭირდება და არც დაუშვათ ამ პროცედურებია მთელ. მაგრამ მეორეა რომ ხელისუფლებას აქ უკვე ერთი არჩევანი, რომ ან უნდა დახუროს ფარდა და უკვე ილუსტრაცია მოახდინოს საკუთარი თავი და თქვას, რომ არანაირი ევროპული შუქურა მე არ ვიყავი და არსად ნატოსკენაც არ მივდიოდი, უბრალოდ ეს ფარი მქონდა და ან ირანს ამ ბელორუსის ტიპის ქვეყანა გავხდეთ, რომელიც ფაქტობრივად წარმოადგენს რაღაც ერთმარტველი პარდემიანის სახელმწიფოს, აღარ ექნება ის განცდა, რომ ის არის კავკასიის რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე დემოკრატიული ლიდერი და ვიქნებით აქ. ვაი ჩვენ ვბრალი მე ასე ვიქნე. ამიტომ ვიმედოვნებ რომ ალბათ ხელისუფლებას არ უნდა ახალგაზრდა ხალხია, ეხლა მათთვის ძალიან რთული, მით უმეტეს კარგი გემოვნება აქ ისწავლეს ევროპის ქვეყნებში, მოგზაურობა, კარგ ძვირიან სასტუმრებში გაჩერება და ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ ვეღარ ივლიან, იმიტომ რომ ასეთი ტიპის პოლიტიკოსები შემდგომში ჩვენი მაგნიტში სია გაგვიჭდეს. ასეთი ტიპის პოლიტიკოსები როგორც წესი ხდებიან ევროპის ქვეყნებში უკვე პერსონა ნონ გრატებად და ამიტომაც ყველა იფიქრებს საკუთარ თავზე. ერთ ადამიანს მე მგონი არ გადაყვება პოლიტიკური მთელი სპექტრი, რომ მის გარშემოთრიალებს და თუმდაც ის ადამიანი ძალიან კარგად ფლობს ტექნოლოგიებს და ამიტომ თვითონაც არ დაუშვებს ახლა რომ ბოლოს და ბოლოს ახალგაზრდა ადამიანმა ასეთი სახელი დაიმკვიდროს იმ შეკების შემდეგ, რომელიც ფაქტობრივად ყველგან არის მსოფლიოში, რომ რაღაც დიქტატურული სახელი დაირქვას. ამიტომ მე ვფიქრობ ახლა ორი მომენტი იქნება, ერთი ვირტუალურად თითქოს და დაწყნარდებიან, მაგრამ მეორეს ხრივ წერტილოვან დარტყმებს და განახორციელებენ. აქ ძალიან მნიშვნელოვანია რომ უბრალოდ მთელმა საზოგადოებამ თვითკმაყოფილების შეგრძნებამ არაიტაცოს და არ თქვან რომ უკვე всё მორჩა. ყველაფერი მოგვარებულია, განცხადებები გაკეთებულია და მთელი საარჩევნო პროცესი სასარგებლო არა. ეხლა ხელისუფლება მოდით ისიც ვაღიაროთ რომ ძალიან სერიოზულად ფლობს ტექნოლოგიებს და ეხლა ვნახავთ ჩვენ ძალიან მალე ამუშავება საერთაშორისო დონით კუთხით, იმიტომ რომ წლები ახლა თუ ერთი ადამიანი ლობისტური კომპანიებით და სხვადასხვა რაღაცა ტექნოლოგიების სარგებლო სულ 5-6 თვე ესენი სარგებლობენ 10 წელი უკვე და ძალიან კარგად იციან როგორ შეიძლება დაბალანსდეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გაგრძელდეს ურთიერთობები საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ამაზე უკვე შემდეგ ნაწილში ვისაუბროთ, მოკლე რეკლამას გამოუცხადოთ თუ შეიძლება. მატრიცაში წინა საარჩევნო გარემოზე და საერთაშორისო ორგანიზაციების რეაქციებზე საუბრობთ. მატრიცის სტუმარია კახა კახიშვილი. კახა, გავაგზავნე ჩვენი საუბარი საერთაშორისო ორგანიზაციებზე, კი ვისაუბრეთ, მაგრამ ერთი ესეთი კითხვა მაქვს. თვითონ ჩვენთან რა ხდება საქართველოში? ძალიან საინტერესოა, რომ ხელისუფლების ქმედებებს, თუ შეიძლება ესე ითქვას, პრაქტიკულად მხოლოდ ერთი ოპოზიციური ძალა, ქართული ოცნება აპროტესტებს. დანარჩენი ოპოზიციონერებისგან, თქვა, ესეთი კრიტიკა არის ხელისუფლების ცხადია, მაგრამ არა კონკრეტულად იმ საქმეებზე, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ. ეს სხვათაშორის არის ჩვენი ოპოზიციის სისუსტე და წლიდან წლამდე ზუსტად ამაზე საუბრობთ, რომ აქ ხელისუფლება კი არ არის ძალიან ძლიერი. მე მგონი ძალიან სუსტი ოპოზიცია იყო და ამიტომაც ფაქტობრივად მისცეს საშუალება, რომ ასე ხელისუფლება გაძლიერებულიყო, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ხელისუფლებას, რომ ყოლოდა სერიოზული ოპონენტი, არც ასეთ გადაწყვეტილებამდე არ მივიდოდა და უბრალოდ აი როდესაც ორგანიზაცია კონტროლიდან გადის. ამ შემთხვევაში ოპონირებაზე კიდევ გიკითხები? არა, მიუკვირდა, სოლიდარობა არ არის. ანგარიშების დაყადა არც რომ სოლიდარობა არის თუ არა, ეს კანონიერი თუ უკანონო? საკითხი ხო ასე გადის? რა, ამიტომაც ვიძახი. უნდა გააპროტესტო თუ არა უკანონო? ჩვენ ამაზე საუბრობთ. გოგო, მოდით თავიდანვე გადავხედოთ ამ ყველაფერს. როდესაც ხელისუფლება ამ ცვლილებებს იღებდა, მაშინაც ხომ ხედავდით, რომ ფაქტობრივად პოლიტიკური სუბიექტები არ საუბრობდნენ ამ თემაზე. ყველა თავისთვის იყო არხეინან და ფიქრობდნენ, რაც უნდა ის ხელისუფლებამ გააკეთა. არ არის ასე მარტივად. დღესაც ხედავთ, რომ ის, რასაც თქვენ ის რაზეც თქვენ საუბრობთ, ეს მხოლოდ ერთი ნაწილი ოპოზიციის პრობლემა არ არის. იგივე ქართული ოცნების პრობლემაც არ არის კომუნიკაცია. აბა მოდით გავიხსენოთ ახლა ქართული ოცნების და სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტების ურთიერთობა თვიდან თვემდე. პირველი, რამოდენიმე თვე ერთმანეთის კრიტიკით იყვნენ დაკავებულები
ხდები ვიდრე ყველა ერთად ხელისუფლების კრიტიკით და ამ დროს როდესაც ისინი ერთმანეთს აკრიტიკებდნენ ხელისუფლება ძალიან მიზან მიმართულად სხვადასხვა კანონებში წერდა ისეთი ბერკეტებს საშუალებას იჩენდა რომლითაც მე გააკონტროლებდა ყველაფერს ეს არის ჩვენი პოლიტიკური სპექტრის პრობლემა ზუსტად როდესაც 26 მაისამდე იმიტომ მივედით რომ ერთი ნაწილი ოპოზიციის საუბრობდა რომ აი რადიკალია და რაც გინდა თქვენით ჩვენ აგერ კონსტრუქციულები ვართ და დარბაზში ვზიარ საუბრობ ამიტომაც სარგებლობს ამითი ყველაფრით ხელისუფლება ალბათ დრო არის რომ უკვე ერთიანად მიხვდნენ რომ აქ ხელისუფლებამ ერთ მეტოქეს რომ დაამარცხებს ის აღარ შეჩერდება და ამას აჩვენებს ხელისუფლება როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ 26 მაისის პრობლემა რომ დადგა და ამხელა ტრაგედიით რომ დასრულდა და მეორე დღეს იმ ტრაგედიის შემდეგ არ დაიშალა ის ორგანიზაცია რომელიც საუბრობდა რომ კონსტრუქციულად მივახტეთ რაღაცა მოლაპარაკებებს არ მოხდა მიზან მიმართულად ყველა ფრონტზე გათელვა მთელი ოპოზიციის რომ არ გამოჩენილიყო ახლა ივანიშვილი ყველა ოპოზიციის 1.20 ყველა ოპოზიციას ექნებოდა 1.20 რამენერად გადალახონ 5%-იანი ბარიერი ამიტომაც არის რომ ახლა ამ ადამიანს რაღაცნაირად ახლა ან არ უნდა დააბნიონ ეს ადამიანი იმ პოლიტიკური ინტრიგებით რა ინტრიგებით წლიდან წლამდე ჩვენ ფართო გაერთიანება რომელსაც არა ფართო გაერთიანება არის კოორდინაცია არ არის ფართო გაერთიანებაზე საუბარი არის კოორდინაცია იმიტომ რომ შესაძ შენ ხედავ რომ დღეს თუ შენ ოპონენტს უტევენ ის იმას არნიშნავს რომ ხვალი იმასთან რომ დამთავრებენ შენზე არ გადმოვლენ ეს არ უნდა იყოს ილუზია, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში გადმოვლენ და ძალიან მკაცრად გადმოვლენ. იმიტომ რომ ამ ხელისუფლების აქვს ერთი მიზანი, რამენერად გაიხანგრძლიოს ძალაუფლებაში ყოფნა და არ მალავენ. საუბრობენ იაპონიაზე, სადაც 30-40 წელია მართველი პარტია და თურმე პირიქით იაპონიისთვის ეს სასარგებლოა. საუბრობენ იმაზე, რომ ყველა დანარჩენი პოლიტიკური პარტია პრორუსულია, მხოლოდ ერთი ყოს, ჩვენ პროამერიკული, პროევროპული, ეს არის ერთიანი ეროვნული მოძრაობა. ერთი პარტია დამისახელეთ თქვენ მე საქართველოსში მოქმედი რომელსაც ჰქონდა პრეტენზია ხელისუფლებაში მოსვლისა და ხელისუფლების მხრიდან არ იყო შერაცხული როგორც პრორუსული ორგანიზაცია აგენტებით სავსე. ასეთი არ იყო. ამიტომაც საჭიროა თუ არ მოხდა გაერთიანება, კოორდინაცია უნდა მაინც უნდა მოხდეს. თუ არ მოხდა კოალიციაში შესვლა დაუშვა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების, არ ვიცი რის გამო, მაგრამ ნუ არ მოხდა და არ მოხდა, მაჟორიტარებზე მაინც უნდა მოხდეს თანხვედრა, იმიტომ რომ საარჩევნო სისტემა ისე აწყობილი. აი ჩვენი პოლიტიკოსების ხასიათი. ესეთი კითხვა მაგ ერთი აი მე დავამტერ ჩვენი პოლიტიკოსების ხასიათი, ჩვენი პოლიტიკური ლიდერების ხასიათი ხელისუფლებამ გადმოიტანა და ჩაწერა საარჩევნო კოდექსში. მათ ძალიან კარგად იციან, რომ ვერ შეთანხმდებიან, როგორც კი გადაკვეთავენ ერთმანეთის ინტერესს, იმაზე კი არ ფიქრობენ, რომ რაღაცნაირად მოდი ახლა ხელისუფლებასთან ოპონირება სხვა სხვა. არა, აი ეგრე, მაშინ მე ნახე შენ რას გაიგეთ. აი ესეთი მომენტებია და ეს უნდა გავითავისოთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ამ სისტემით სხვანაირად თუ არ მოხდა რაღაცნაირი შეთანხმება, კოორდინაცია, ვერც არჩევნებში ვერ გამარჯვებ და ვერსად ვერ გამარჯვებ. ჭირდება კი აი კოორდინაცია, კომუნიკაცია, მაგალითად იმ საკითხს, რაზეც ჩვენ ადრე საუბრობდით. საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებულებას, რომელიც ფაქტიურად თამაშგარეტოვებს ქართულ ელიტას. აბსოლუტურად. რაში ჭირდება ამას კოორდინაცია? რა ფონზე სხვათაშორის ისიც უნდა გავითვალოს? აღარა აქ ამას მნიშვნელობა. ხარ შენ ნაციონალური მოძრაობის წევრი ვთქვათ. ქართული ოცნების წევრი, ქრისტიან დემოკრატი, ლიბერალ დემოკრატი. არა, მნიშვნელობა არა, რა პარტიის წარმომადგენელი ხარ ამ შემთხვევაში, როდესაც საქმე გაქვს იმასთან, რომ შენი მოქალაქეები დაახლოებით, ნუ 900,000 თქვა, მოდი. არ არიან მილიონი. თუნდაც 900,000 უსებ ჩამოერთვა არჩევნებში მონაწილეობის უფლება. რა კოორდინაცია ჭირდება ამას, რომ გამოხვიდე და გააკეთო? კოორდინაცია ჭირდება აქციების, კოორდინაცია ჭირდება პროტესტების. საერთოდ პროტესტი არ გამოუქმდა. ამ პროტესტებია საუბარი, არა, პროტესტია საუბარი. ისე მაინც მიკროფონს აღშელე. იცით რატო, ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ თუ შენ ხედავ დაუშვათ, აი ესე არის აწყობილი სისტემა. თუ ის ხედავს, რომ ამის გამარჯვების შემთხვევაში მას პოლიტიკური მომავალი არ აქვს, ის ყველაფერს გააკეთებს, რომ ამან არ გამარჯვოს და ფიქრობს, ჯობია კიდე ეს დარჩეს, ვიდრე სხვა მოვიდეს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე უფრო მეტი პრობლემა მაქვს. არ არის იდეოლოგიური ბრძოლა. იმას კი არ დაობენ, რომ ადამიანის უფლებები ფეხქვეშ არის გათელილი, ამდენი პატიმარია, ამდენი ბიზნესმენია მაპატიეთ ამ სიტყვაზე გაწეწილი, რომ ფაქტობრივად ვალებშია ჩავარდნილი. მთელი მოსახლეობა გადასული ამ პროცენტიან ვალების დაფარვაზე ან ლუკმაპურის შოვნაზე. ეს არ არის არაერთიანებთ. აერთიანებთ, რამდენი მანდატი ექნებათ პარლამენტში, აერთიანებთ, ვინ უფრო ხშირად გამოჩნდება ტელევიზორში, აერთიანებთ, დაფინანსება რომელ პარტიას უფრო მეტი ექნება არ საარჩევნო შედეგებთან დაკავშირებით, ეყოლება თუ არა არჩევნების შედეგად ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში კვოტა, აი ეს აინტერესებს, რაც უფრო ნაკლებს მიიღებს მისი ოპონენტი, მის მეტი შანსი აქვს აი ამ ყველაფერში თვითონ მეტი მოიპოვოს. ხვდებით და ამიტომაც ურჩევნია, აი ეს იდეოლოგია არ არის, იმიტომ რომ ძალიან ცუდია, კიდე ერთხელ ვიძახი, რომ ჩვენ ასეთი პოლიტიკური პარტიები ყავს ძირითადად, როდესაც ფაქტობრივად ხდება მხოლოდ და მხოლოდ
კოორდინაცია იმაზე, როგორ ვიწრო პარტიული ინტერესები დაიკმაყოფილონ, როგორ მოიპოვონ უფრო მეტი დაფინანსება, რამდენი ადამიანი ეყოლებათ პარლამენტში, იმიტომ რომ ჩვენთან ხომ პარტიები შექმნილია ერთი ლიდერის გარშემო. არ არის ჩვენთან კლასიკური პარტია, როდესაც დაუშვათ ხედავთ თავმჯდომარის როტაციას მაინც. ხედავთ რომ პარტია შექმნილია 10 წლის წინ, ერთი თავმჯდომარე ყავს, მას გარშემო ყავს იმ საბჭოში 10-5 ძმაკაცი და ასე კლუბებია უბრალოდ, პარტიები არ არის და სამწუხაროდ წლიდან წლამდე ხალხი ახსენდებათ პოლიტიკურ სუბიექტებს მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ, როდესაც რამე გასაპროტესტებელი. ეს ახალ ამბებს და თქვათ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების შეხვედრებს მოსახლეობასთან ადგილებში, კომენტარებში ყოველთვის ერთად იგივეა. მე არ მეგონა თუ ყველაფერი ასე ცუდად იყო. ყველა მიცოდა რომ ასე ცუდად იყო მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატობის. ახლა ნახეთ როგორი გადაკვეთაა. უბრალოდ შეხედეთ როგორი კვეთაა მაჟორიტარების. ახლა კიდევ ერთხელ ვიძახი. სამწუხაროდ ჩვენთან არის ესეთი პოლიტიკური სისტემა და ჩვენთან საქართველოში არის პარალელური პოლიტიკური სისტემა. როდესაც საარჩევნო სისტემა, როდესაც მაჟორიტარული და პროპორციული არჩევნები ერთადაა. მაგრამ გადახედეთ აფონ სოფლიო რუკას სად გამოიყენება ასეთი ტიპის სისტემა არჩევნების დროს. არც არჩევნებს მხოლოდ და მხოლოდ პოსტსაბჭოთა კავშირის სივრცეში, იმიტომ რომ ასეთი ტიპის სისტემა აძლევს ხელისუფლებას უფრო მეტ შანს, რომ დარჩეს ხელისუფლებაში. ამიტომაც ხომ უნდა გაითავისოს ოპოზიციამ, რომ ახლა როდესაც 2-3 ერთი ძლიერი კანდიდატი ერთმანეთს ეჯახება ოპოზიციის მხრიდან, იქ ხელისუფლების უსახო კანდიდატის გაყვანა ძალიან ადვილია. ხომ შეიძლება რაღაცა დონით კოორდინაცია მაინც მოხდეს? რა არის ამოცანა ბალანსი? რა არის ამოცანა ბალანსი, რომ ადამიანმა შვება იგძნოს, თუ ამოცანა ის არის, თუ მე არა შენც ვერ შეჭამ? და ამოცანა როგორც ჩანს არის ახლა, რომ პარლამენტში ან უნდა ვიყოთ ჩვენ ყველანი, ან საერთოდ არ არის. ან საერთოდ არ არის. ან აი მე თუ მივიღებ სარგებელს, შენც მიიღებ, თუ არა არჩენ არ მოგაგებინებ. აი ყველაფერს გავაკეთე რომ შენ არ მოიგო, იმიტომ რომ მე ვერ ვიგებ. და ისე ვიყოს ის. და ეს ისე ვიყოს, ეს ნიშნავს 4 წელი ზუსტად უარესი ხისტი პოლიტიკა, რომელიც კიდე ქონდა. იმიტომ რომ ერთი მომენტია ძალიან კარგად გასაანალიზებელი და ჩვენ ვხედავთ რომ ხელისუფლება ხისტი ხდება ლოკალური გამარჯვების შემდეგ. აბა გადავხედოთ ჩვენს კანონმდებლობას. როდესაც მკაცდება ჩვენი კანონმდებლობა. ყველა მიტინგის, ყველა აქციის შემდეგ, როდესაც ხელისუფლება გამარჯვებული გამოდის, უბრალოდ პირველი ორი კვირა იმაზე მუშაობენ, რომ გაწერონ ისეთი ნორმები კანონში, რომ ფაქტობრივად ის აქცია აღარ განმეორდეს კანონის ფარგლებში. აბა გადავხედოთ ჩვენ ხელისუფლების მიდგომას, იგივე აი სამართალდამცავების მიდგომა, როდის არის მკაცრი სისტემა, როდესაც როგორც წესი იღებენ გამარჯვებას. 2007 წლამდე ჩვენ ვხედავდით, რომ ხელისუფლება ძალიან ხისტი იყო, მაგრამ უფრო გამკაცდა 2007 წლის აქციების შემდეგ, როდესაც ფაქტობრივად ოპოზიციამ ფიასკო განიცადა. 2011 წლის 26 მაისის შემდეგ უფრო მკაცრი გახდა ხელისუფლება და ნახეთ კანონში მიტინგებისა და მანიფესტაციების შესახებ იმ მოკლე პერიოდში, როდესაც ოპოზიციას შორის იყო ძალიან დიდი ზღვარი და თვითონ ოპოზიცია აყვა ხელისუფლების რიტორიკას რადიკალურ ოპოზიციაზე და კონსტრუქციულ ოპოზიციაზე, ისეთი ნორმები გაიწერა კანონში მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ, რომ ნორმალურად მიტინგის და აქციის ჩატარება შესაძლებელია მხოლოდ უდაბნოში ან სასაფლაოზე. აი ასეთ პირობებში არ უნდა მისცე ხელისუფლებას რაღაცნაირად, უნდა ზოგჯერ დაითმოს ამბიციები. მესმის ყველაფერი რომ ძალიან კარგია და უშოთ იგივე რომ პარტიას ყავს წარმომადგენლობა პარლამენტში, მაგრამ სამწუხაროდ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ ასეთ პირობებში, როდესაც ხელისუფლება არის თავიდან ბოლომდე დაუბალანსებელი, ის ორი ადამიანი ვერანაირად ვერ უზრუნველყოფს რაღაც პრობლემის მოგვარებებს მოსახლეობისთვის და მოსახლეობა ამას ყველაზე კარგად გძნობს. ბოლო პერიოდში რა ქონდა ჩვენ ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოში? ის რომ ხელისუფლება იყო თავისთვის თავის მომხრეებთან, ოპოზიცია იყო თავისთვის თავის პარტიის ადამიანებთან, პარტიის წარმომადგენლებთან, მოსახლეობა იყო მიტოვებული. ახლა რატომ გამოიგვიძა მოსახლეობა? რა ივანიშვილის შემდეგ გაუჩნდა საპროტესტო რაღაც ნოტა ადამიანებს? არა, ეს საპროტესტო ნოტა არსებობდა 2004 წლიდან, როდესაც მიზანმიმართულად ხდებოდა საშუალო ფენის განადგურება, როდესაც მიზანმიმართულად ტარდებოდა ისეთი რეფორმები, როდესაც ფაქტობრივად ვიოთ ჩვენ შვილებს მომავალი აღარ ეკნებოდათ, იმიტომ რომ ისეთი განათლების რეფორმა ტარდებოდა, რომ უბრალოდ მე-11 კლასელს საბავშვო ბაღის განათლების დონე აღარ ჰქონდა. აი ეს ყველაფერი ვისი ბრალია? მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების და ამ ოპოზიციის. და ამას არაერთხელ თვითონ მიხეილ სააკაშვილიც აცხადებდა, რომ მე რომ ვიყო ოპოზიციის ადგილას, სამთვეში დავანგრევდი ხელისუფლებას. ახლა შეხედეთ იმ ომის შემდეგაც ერთი პრობლემა არ ქონია? ახლა წარმოიდგინეთ თქვენ მიხეილ სააკაშვილი ოპოზიციაში ასეთ ვითარებაში რას გააკეთებს? ამიტომ მე მესმის რომ ამ ყველაფერზე რაღაცა წენა არის, მესმის რომ რატომ მე არა და ის აირჩიე ის ჩემზე ღირსეული არ, მაგრამ არის მომენტი, როდესაც რაღაცნაირად იდეოლოგიურად უნდა მოხდეს თანხვედრა. რა გინდა?
ისევ აი ასეთი გზით ვიცხოვროთ, ისევ ასე ვიყოთ, თუ რაღაცა გაუმჯობესდეს. ამიტომ რაღაცა მომენტში მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი ამბიციების მოთხოვნა. თქვენ არ გინდათ დეპუტატობა, სხვას არ უნდა დეპუტატობა. არა, პირობითად ვიძახი. დეპუტატობაზე არ არის რაღაც სხვა პრივილეგიები, მაგრამ ახლა არის მომენტი, რომ ერთი ადამიანის პრივილეგიას არ უნდა შეეწიროს 3 მილიონი ადამიანის მდგომარეობა. ახლა მეც მქონდა შემოთავაზება მაგალითად სხვადასხვა პარტიებიდან მაჟორიტარობის, მაგრამ დარწმუნებული ვიყავი, რომ ვერ მოვიგებ და დარწმუნებული ვიყავი, რომ ჩემი მონაწილეობა ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ პრობლემას შექმნიდა საარჩევნო ოლქში. 10 ხმა იქნებოდა, 5 ხმა იქნებოდა, ამ შემთხვევაში მხოლოდ ოპოზიციას ეკარგება ეს ხმები. ამიტომ ძალიან კარგი იქნებოდა საკოორდინაციო საბჭო მაინც შეეკრნა და სხვათა შორის ბაღათურია საუბრობდა ამაზე, კუკავა საუბრობდა, ქართული ოცნებიდანაც საუბრობდა, მაგრამ როგორ საუბრობდა, ამ ფრაგმენტულად, ერთი იქ აკეთებს განცხადებას, მეორე აქ აკეთებს, მესამე იქ აკეთებს, მაგრამ კოორდინაცია ამ განცხადების არ ხდება. იცით რა, იმიტომ რომ იმაზე პრობლემაა, ვინ იქნებოდა ინიციატორი განცხადების. ვისი განცხადების ირგვლივ გაერთიანდებოდნენ პოლიტიკური პარტიები. ეს ყველაფერი ხომ ძალიან კარგად იცის და დაუშვათ იგივე მიხეილ სააკაშვილმა და ამით ის სარგებლობს კიდევაც. და ამიტომ რაღაცნაირად უნდა, რატომ მოხდა 17 პუნქტიანი შეთანხმება საბოლოოდ, რომ ჩვენ ვიკისრეთ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომ არ ყოფილიყო, რომ ეს მე არ მოვაწერ დაუშვათ ამ პარტიის ლიდერის შემუშავებულ დოკუმენტს, მე არ მოვაწერ ხელს იმ პარტიის. ამიტომაც თქვით, რომ ჩვენ ხომ არ ვიღებთ არჩევნებში მონაწილეობა, არანაირი პოლიტიკური ამბიციები ჩვენ არ გვაქვს არასამთავრობო სექტორებად, აგერ ბატონო და მოაწეროთ რამენაირად. მესმის რომ სამართლებრივად ნაკლები დატვირთვა აქ დაუშვათ იგივე ამ მემორანდუმს ვიდრე კანონის ელემენტებს, მაგრამ მეორეა, როდესაც კანონი ზოგადად მოქმედებს და დიდი სივრცეა საკანონმდებლო, რომელიც სხვადასხვა საკითხებს არეგულირებს, მაგრამ მეორეა, როდესაც 17 პუნქტია მკაფიოდ გაწერილი და იმას ხელს აწერს კონკრეტულად შემსრულებელი ადამიანი, რომელიმე პარტიის წარმომადგენელი. ძალიან დიდი მადლობა. ახლა 5 კვირა არის დარჩენილი. დიახ. ნახოთ რა შეიძლება მოხდეს ამ 5 კვირაში, ნახოთ. ვიმედოვნებ, რომ ეს ხლა გზელვადიანი დამკვირვებლები ჩამოვლენ და მეტი ზეთოლას განცხადებები იქნება თუ არა ხელისუფლების მხრიდან, რაღაც დათმობები იქნება თუ არა კოორდინაცია ეს. დათმობები იქნება ვირტუალურად ყველანაირად, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ ეს ვირტუალური დათმობები უკვე ეფექტურ დათმობაზე გადავიდეს. ძალიან დიდი მადლობა, კახა კახიშვილი იყო ჩვენი სტუმარი გაცხების შემდეგ ნაწილში. იამ მამალაძე, რეგიონული მედიის ასოციაციის ხელმძღვანელი, ვისაუბრებთ მედიაზე, რეგიონებზე და არა მარტო. საერთაშორისო ორგანიზაციების კაცრი განცხადებების მიუხედავად, ერთი თვალსაზრისით საქართველოში არაფერი არ შეცვლილა. მედია ისევ და ისევ ზეწოლის ქვეშ იმყოფება. ყოველდღიურად მოდის ცნობები იმის შესახებ, რომ ამ თუ იმ რეგიონში, ამ თუ იმ დამოუკიდებელი ტელეკომპანიის თუ საინფორმაციო სააგენტოს ოპერატორი, ჟურნალისტი გაალახეს, წაართვეს აპარატურა, ჩამოართვეს გადაღებული მასალა და ასე შემდეგ. მედიის პრობლემებზე რეგიონებში მატრიცაში რეგიონული მედიის ასოციაციის ხელმძღვანელი იამ მამალაძე. სამომშვიდობის ეია, მადლობა მოგზაურობისთვის. რა ხდება გურიაში? გური დაიწყეთ. გურიაში საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე ჰქონდა, მართლაც მნიშვნელოვანი რელიგიური თვალსაზრისით, ფერისცვალების დღე და პოლიტიკურადაც ეს აღმოჩნდა, რომ ერთმანეთთან ბმაშია თურმე რატომღაც და ეს დღე თურმე ყოფილა სიმბოლური დამთხოვება. კაცრად ნაციონალური მოძრაობის და არა სხვა მოქალაქეების აღმოჩნდა, რომ ამ დაინტერესდა ამჯერად პრეზიდენტი, რომელსაც ჰქონდა იქ რამდენიმე ინფრასტრუქტურული, ასე ვთქვათ, რაღაც პროექტი დასრულდა და გახსნაზე უნდა დაყოფნა და ამან გამოიწვია ის, რომ საკმაოდ შორი მანძილიდან 2-3 კილომეტრის დაშორებით იმ ადგილიდან, სადაც ეს ყველაფერი უნდა გამართულიყო, უკვე ჩადგა პოლიციის კორდონები, აქ პირველად გამოჩნდა მე სხვაგან ბოლო დროს არ შემხვედრია ხელკეტიანი სპეცრაზმები მოიყვანეს და უკეთ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს შეეზღუდა არა თუ იმ ადგილას მისვლა, არამედ ზოგადად კურორტზე გადაადგილება. მათ შორის მოხვდნენ ადამიანები, რომლებიც შემთხვევით აღმოჩნდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლების ნაცნობები და მათ გამარჯობა უთხრეს ან გაზეთი ჩამოართვეს. ქართული ოცნების წარმომადგენლები ამ შემთხვევაში მკაცრად დაუშვებლები იყვნენ ამ ტერიტორიაზე და ისინი ერთად იყვნენ თავმოყრილი და მხოლოდ ერთ პასუხს ითხოვდნენ, რომ ახმარო ჩვენიც არის და გაგვატარეთ.
ცხადია ამ სიტუაციაში ჟურნალისტების გადაადგილებაც მკაცრად შეზღუდული იყო და ჩემს პრაქტიკაში პირველად შემხვდა და მე აუცილებლად სხვა ქვეყნების გამოცდილებაც მინდა დავძებნო, იქნე ვწდები და არსებობს ამგვარი გამოცდილება, როდესაც ჟურნალისტებს აკრედიტაციას თხოვენ სტადიონებზე, დოხზე, რაღაც სახალხო დღესასწაულზე. ეს შემოიღეს, როგორც არსებობს, ეს მე მუშაობდი პრესამსახურში პრეზიდენტის ბევრი წლის წინ, მაშინ ჯერ კიდევ შევარდნაძე იყო პრეზიდენტი, შევზრდეთქა, შევარდნაძისტობა დამწამა. არა, მე 96 წუთში წამოვიდი იქიდან დავასწარი 1950-ზე ადრე მივიდი ეს გადაწყვეტილება. მე მახსოვს, რომ ჩვენ ვაკეთებით აკრედიტაციები ჟურნალისტებისთვის. დახურულ სივრცეში ალბათ. არა, ჩვენ ვაკეთებით ზოგადად აკრედიტაციებს და თუ იყო თქვა რაღაცა ესეთი ტიპის ღონისძიება, ხანდახან დგებოდა ხოლმე წინასწარ სია, ისეც იმიტომ, რომ მანქანებით უზრუნო ყოფა გაეკეთებინა ჟურნალისტების გადაყვანის. მაშინ არ იყო ჟურნალისტიკა ისეთი ძლიერი, როგორიც დღესაა. და საკუთარი ტრანსპორტის კი არ ყავდათ, როგორც წესი, თქო პრესამსახური უზრუნო ყოფთა მათ გადაადგილება. მაშინ ეს პრაქტიკა თვითონ აღარ იყო, მე შეიცვალა. იცით რა, მე მესმის, რომ არსებობს რაღაც დახურული სივრცე, შეიძლება უსაფრთხოების მიზნით ჩვენ რაღაც ბევრი რამ გავაკეთოთ და მათ შორის აკრედიტაციაც მოვითხოვოთ, ამაზე უარს არავინ არ ამბობს და მაგალითად ჩემმა მედია საშუალებამ რამდენიმე ჟურნალისტის აკრედიტაციის მოთხოვნით მიმართა კიდეც პრესამსახურს, თუმცა ვერ გავიგეთ როდის დამზადდა ეს პრესკარტები, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ როდესაც მე მინდა გაშუქება, რა ხდება სახალხო დღესასწაულზე და ვაპირებ წასვლას, სულაც არ გეგმავ იქნება პრეზიდენტის ასე ვთქვათ მარშრუტზე ვიარო და რამე საფრთხე შეუქმნა მის გადაადგილებას და ამ შემთხვევაში 2-3 კილომეტრის მოშორებით აკრძალვა იმისი, რომ არ გადაადგილდე, არ შეხვიდე, არ გადაიღო, ჩემთვის წარმოუდგენელია. იქნება საინტერესოა იმისი გაშუქება, რა ხდება ცხენების შეჭიბრზე და არ მაინტერესებს პოლიტიკური მოვლენების გაშუქება. სხვათაშორის ამას რაღაც ესეთი სახე მიეცა, რომ ეს პოლიციელები იყვნენ განსაკუთრებით ჩემთვის ყოველთვის არის მნიშვნელოვანი, როცა ამაში ერთვება გარკვეული ინსტიტუცია. ცალკეულ შემთხვევებს ძალიან მძიმე სამწუხაროს ჟურნალისტების ცემის, თუნდაც შესვლის აკრძალვის, კადრების გადაჭრა, ცხადია ეს არის უმძიმესი და ეს დანაშაულია და ამაზე როდესღაც ვიღაცას პასუხი უნდა მოეთხოვოს, მაგრამ როცა დანაშაული ხდება უკვე ინსტიტუციური, ყველა ეს არის ჩართული ამაში ინსტიტუტის ყველა ესე ვთქვათ დონე. როცა მაღალჩინოსანი ვთქვათ არის დაინტერესებული იმით, რომ გადარიცხოს კონკრეტული პოლიტიკური ძალის ასარგებლო ძალიან დიდი შეწურულობები ხო ქონდა ამისი მაგალითი, როცა დეპარტამენტის პოლიციის შინაგან საქმეთა სამინისტროს, როცა პოლიციელები აგროვებენ ინფორმაციას ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ, როდესაც პოლიციელები არიგებენ ხუთნომრიან მაისურებს, როდესაც პოლიციელს ვიცე-გუბერნატორი და გამგებელი უბრძანებს, რომ აი მას 10 მაისური მიეცი, იმას ბევრს მოატან, ანუ პრაქტიკულად ეს ყველაფერი არის რაღაც უკვე გადაულახავის ზღვარი და შენ უკვე აღარ შეგლია ბრძოლა იმის წინააღმდეგ, რომ რაღაც გამოსწორდეს ერთი ცალკეული დარღვევა და ჩვენ ნახეთ და დავაფიქსირეთ, როგორ არიგებენ პოლიციელები ხუთნომრიან მაისურებს. ამაზე რეაქცია პრაქტიკულად არ ყოფილა. და მე მინდა თემას მაინც მივახლოვდეთ. ახლა ამ დღეებში მართლაც ბევრი მძიმე სურათი გვაქვს ჟურნალისტებთან მიმართებაში, მაგრამ მე კიდე დაუბრუნდები იმას, რომ ინსტიტუციურად როცა ზეწოლა ხდება და ზემოქმედება ხდება სიტყვის თავისუფლებას, ესაა განსაკუთრებით საშიში. და ჩვენ ახლა განვიხილოთ ის შემთხვევა, როდესაც აუდიტის სამსახურმა შემოიღო ახალი რეგულაცია და მედიას მოთხოვა, რომ მან წარადგინოს 24 საათში დაუყოვნებლივ. ერთი კვირით ადრე მიიღო სარეკლამო შეკვეთა, წინასწარ გადაახდებინოს ფული, მე აუცილებლად მიმართოს მას და ასე შემდეგ. მე ვხედავ, რომ ეს არის განსაკუთრებით მძიმე, თუ კი კონტროლის აუდიტის სამსახურის მთავარი აუდიტორის ბრძანება, მისავე ბრძანებაში წერია, რომ ეფუძნება კანონს პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ. ჩემთვის წარმოუდგენელია და მე მჭირდება როგორც მოქალაქეს, როგორც ჟურნალისტს ახსნა, რატომ რეგულირდება პოლიტიკური გაერთიანებები და მედია ერთი და იგივე კანონმდებლობით. მე მაინტერესებს, არ დავარღვიო კანონი, ეს ჩემი ინტერესია, თუმცა დღემდე პასუხი ვერ მიმიღია კითხვაზე, ძალიან ბევრ კითხვაზე. ეს 24 საათის ათვლა როდის იწყება? ეს არის ხელშეკრულების დადების მომენტიდან, ეს არის ინვოისის, ეს არის ფულისგან. ძალიან ბევრი კითხვა მაქვს. მაშინ, როდესაც ეს ჩვენი ნაკები შუქი ამ ბოლო დროს რეგიონებში ძალიან ხშირად ითიშება,
მაქვს თუ არა აი ტექნიკური შეფერხების დროს რამე პრობლემა? ჩვენ ნახეთ, როცა საგადასახადოში შემოვიდა ახალი რეგულაცია, როცა ელექტრონული ფაქტურები და პრაქტიკულად ყველა ვიყავით პარალიზებული, ხო? ანალოგიურ შემთხვევაში ჩვენ გვეკისრება თუ არა ჯარემა? და კიდევ ერთი მომენტი, რასაც ბევრი ჩვენი კოლეგა არ აქცევს ყურადღებას, მე მიმაჩნია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუკი აუდიტის სამსახურის მთავარი აუდიტორის მიერ გამოცემული ბრძანების საფუძველი არის პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონი 1351 მუხლია, მაშინ და მას ჩვენ დავარღვევთ, ცხადია, რომ ამავე კანონით რეგულირდება მაშინ სასჯელიც. და ამ შემთხვევაში უკვე მედია საშუალება პირველსავე ჯერზე ჯარიმდება 5000 ლარიანი ჯარიმით. იმის თანა მედია საშუალებები, როგორც ჩემი ასოციაციის წევრები არიან და არ ვართ ჩვენ განებებრებული რაღაც დიდი შემოსავლებით, ამგვარი ორი დაჯარიმება შეიძლება მისი პარალიზების საფუძველი გახდეს. ამიტომ ჩვენ უკვე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან ერთად სარჩელს ვამზადებთ და ალბათ ორ შაბათისთვის უკვე შევიტანთ და ამ განკარგულების ბათილობას მოუწყოთ. სარჩელებზე გამოსცემდა ის, რაზეც ეყანა საუბრობდი, რომელსაც იპოვეთ ის ჩიპი, რომელსაც იყო ჩაწერილი. გადაეცით კომისიას უწევა ჩვენს. რამდენი ხანი გავიდა? უკვე ალბათ 3 კვირა გავიდა. არა, ჩვენ არ გადავეცით ეს ჩიპი. გადაცემულია ის. ხო, ჩვენ ინფორმაცია მივაწოდეთ, ამას ცხადია არანაირი შეფერხება. რეაგირება არ მოყოლია და სხვა შორის მე არ მინდა ეს გამომრჩეს. როდესაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ბევრ ადამიანს, ვინც არის ამ წყებაჩურის კომისიაში, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ ძალიან ბედნიერი წარსული გვაკავშირებს, როდესაც ერთად ვიბრძოდით იმ ღირებულებებისთვის, რასაც დღეს ახლა მართლაც ძალიან დიდი გულისტკივილით რაზეც ვსაუბრობ. და მაშინ ამ წყებაჩურის კომისიამ ზუსტად აი ბახმაროს ინციდენტთან დაკავშირებით გააკეთა ამგვარი განმარტება, რომ თურმე ის პოლიტიკური ძალა, ეს ყველაფერი მოხდა იმისთვის, რომ კონფრონტაციაში არ გადაზრდილიყო ეს ყველაფერი და ის პოლიტიკური ძალა, რომელიც დაასწრებს ამგვარ სახალხო დღესასწაულზე მისვლას, თურმე ის არის ისა. ეხლა ჩვენ ვემზადებით მარიამობის დღესასწაულისთვის და მე ვფიქრობ, რომ ეხლა აქედანვე უნდა შევიგულოთ ადგილები, სადაც მედია დაასწრებს პოლიტიკოსებს, პოლიტიკოსებს. რადგან ერთი კანონით რეგულირდებით, ესე იგი ჩვენც დასწრებაზე. როცა ჩვენ ლაპარაკობთ ინსტიტუციურ ამგვარ, ესე ვთქვათ, სისტემურ მოქმედებებზე, რაც გადაულახავი ზღვარია, ისევე აუდიტის სამსახურს დაუბრუნდები, რადგანაც მისი ძირითადი ფუნქცია არის, რომ აკონტროლოს და არ დაუშვას ის, რომ ვიღაცამ კანონი თავის სასარგებლოდ გამოიყენოს. მე მაინტერესებს აუდიტის სამსახური, რომელიც 16 ასე ვთქვათ, საჯარო ინფორმაციის გამოთხოვების გამო მიმართვაზე არც ერთხელ არ უპასუხებს არავის. ის არის თუ არა კანონის დამცველი? მე მაინტერესებს ერთ-ერთი ჩვენი საჩივარი, გურიანიოსის საჩივარი, განიხილა ადმინისტრაციული წესი და აუდიტის სამსახურმა და ეს ძალიან კარგია, რომ ამგვარი პრეცედენტი მოხდა, მაგრამ ამას მოყვა მართლაც უპრეცედენტო, ესე ვთქვათ, გაგრძელება სამწუხაროდ. მოხდა ისე, რომ ჩვენ ამ განხილვის, ადმინისტრაციული განხილვის პასუხი ვერ მივიღეთ და სწორედ დღეს. ანუ განიხილეს, მაგრამ დასკვნა არ არის. გადაწყვეტილება ამას უნდა მოყვეს აუცილებლად და ის უნდა ეცნობოს მონაწილე მხარეს. ცხადია, ხო? ჩვენ ახლა დაგვჭირდა ამისთვის სასამართლოსთვის მიმართვა, დღეს უკვე შევიტანეთ სარჩელი, აქაც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გვეხმარება, რომ ჩვენ როგორმე მივიღოთ პასუხი და ძალიან საინტერესოა თემა რა იყო ჩვენი მოთხოვნის, ჩვენ გვაინტერესებდა მოგელაძის უწყებაში რამდენი ადამიანი არის დასაქმებული, მათი სახელი, გვარი და სახელფასო ანაზღაურება. ჩვენ მქონდა ეჭვი. აბსოლუტურად ღია ინფორმაცია არის. ჩვენ მარტო მივიღეთ ის, რომ ამ უწყებაში თურმე მუშაობს ტექნიკური პერსონალის ჩათვლით 17 ადამიანი. ჩვენ მქონდა საფუძვლიანი ეჭვი, მისი ეს რაღაც მოდური ტერმინით, რომ ვისაუბროთ, რომ 17 ადამიანი პრაქტიკულად ვერ მოახდენ და სხვადასხვა რეგიონში საქართველოს ერთდროულად 500 ადამიანის დაკითხვას. ამიტომ ელემენტარული ინფორმაციის მუშაობას. ჩვენ ამ შემთხვევაში დავარღვევთ ჟურნალისტურ ეთიკას, დავარღვევთ უდანაშაულობის პრეზუმფციას. ეჭვქვეშ დავაყენებთ ახლა დღეს, როგორც უყარ საუბარია, საქართველოს პრესტიჟი დადგება ეჭვქვეშ, თუკი ჩვენ ვივარაუდებთ, რომ ამ შემთხვევაში მოგალაძის უწყებამ დაიხმარა კუდის და სოტის თანამშრომლობა. კიდევ ერთი საკითხი, როცა ინსტიტუციას ვლაპარაკოთ, სამწუხაროდ ამ ბოლო დროს იკვეთება არც თუ სასურველი ინსტიტუციური, ასე ვთქვათ, მოქმედებები ცენტრალური საარჩევნო კომისიის. ჩვენ ვნახეთ, რომ
კუდის თანამშრომელს, პატრულის თანამშრომელს თურმე შეუძლია. ეგურიანი უსმა დადო დღეს ინფორმაცია, რომ ზუსტად აუდიტის სამსახურის ერთ-ერთი თანამშრომელი გახლავთ მეთვალყურე CSGO-დან არჩევნებზე დამკვირვებელმა პაატა ანჯგალაძე, რომელიც აკვირდება არჩევნებს CSGO-ს ეგიდი და მას სამართლიანად და ასე ვთქვათ ყოველგვარი მიკერძოების გარეშე CSGO-ს თვალი და ყური უნდა იყოს ადგილზე. ეს ადამიანი მაშინაც, როდესაც ბატონ რამაზ ნიკოლაიშვილი გახლდათ თავდაცვის მინისტრი, მაშინ ის თავდაცვის სამინისტროში მუშაობდა და აკვირდებოდა არჩევნებს. 2010 წელს ასევე აკვირდებოდა არჩევნებს და წელს უკვე აკვირდება არჩევნებს, მაშინ როცა ის აუდიტის სამსახურის თანამშრომელია და სხვადასხვა დეპუტატობის სავარაუდო კანდიდატი, სწორედ რამაზ ნიკოლაიშვილს, ვიცე-გუბერნატორს და ასე შემდეგ დაყვება კონცერტებზე, სადაც ძალიან ისეთი კარგი მესიჯებია. მადლობა მიშკა, მადლობა მიშა ამისთანა მესიჯები. აი ეს კონტროლის პალატასთან, აუდიტის სამსახურთან მიმართებაში. ყველა მხრიდან ერთი სიტყვით მედია, ცდილობენ რომ მედია იყოს ბლოკირებული პრინციპში. ხა ეს გამოკვეთილია, ხა ამაზე უკვე ალბათ შეგვიძლია ღიადას თქვა. სხვათაშორის აი აქ დგება კიდე ერთი საკითხი, განსაკუთრებით მძიმე დღეში არიან მედია მფლობელები, რომლებსაც აქვთ იმისი პასუხის მგებლობა, რომ ზუსტად ეს კრიტიკული მედია განვითარდეს და გადაცდომას ხელისუფლების არცერთ შტოს არ კონდეს და ჩვენი მოვალეობა ეს არის, ხო? ამ შემთხვევაში მე როგორც გამომცემელს მაგ ორმაგი პასუხისმგებლობა ჯერ ის რომ ფრთხილად ვიმოქმედო, საზოგადოება შეცდომაში არ შევიყვანო, გადამოწმებული ფაქტები იყოს და მეორე ვიზრუნო ადამიანების უსაფრთხოებაზე. კი, ეს ჩემთვის არის სტრესული ყველა დღე, როდესაც მიდიან ადამიანები, თანამშრომლები, ახალგაზრდა ყმაწვილები და ქალები დავალებაზე და მათ ყავთ შვილები, ქმრები, ოჯახები და მე არ ვიცი ისინი ჯანსაღად თემის გარეშე რაღაც ხო ნახეთ დაბრუნდა შვილი, როგორ იყო ნაცემი და მისი ოპერატორი და მე შიშით ხანდახან კიდეც ვისიც არ შემიძლია რომ რაღაცა ამას გავიქცი ამ ფიქრს რომ შეიძლება ჩემთან ამ შრომას მსგავსი რამ შემთხვეს, რადგანაც მე ვარ პასუხისმგებელი მის ყოველ ჯანმრთელობაზე და მის ასე ვთქვათ უსაფრთხო მუშაობას. მე მისი ძალიან დიდი მადლობა აია მამალაძე, რეგიონული მედიის ასოციაციის თავმჯდომარე იყო ჩვენი ხელმძღვანელი, იმედი მაქვს ყველაფერი უკეთესად იქნება. პატრიცა თანათან თავდება გადაცემის დასრულებისთანავე თქვენ გელოდებათ ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, მე კი ორ შაბათამდე უკეთესი მომავლის იმედით გემშვიდობებით.